გადაღებაზე არანაკლებ მნიშვნელოვანია. ისევე როგორც ფოტოგრაფია ზოგადად მრავალფეროვანი მოვლენაა, რედაქტირებაც რავლის მომცველი ცნებაა. ფოტოგრაფიის ზოგ სფეროში შეიძლება გადაღებაზე მეტად მნიშვნელოვანიც კი იყოს, მაგალითად სარეკლამო კომერციულ ფოტოგრაფიაში ეგრეთ წოდებული post production-ი შეიძლება უფრო მეტ დროსა და ენერგიას მოითხოვს ვიდრე უშუალოდ ფოტო გადაღება. და საბოლოო შედეგიც საბოლოო პროდუქტიც ვიზუალურად მნიშვნელოვნად განსხვავდება კამერიდან გამოსული ფოტოსაგან. ფოტოჟურნალისტიკაში კი ასეთი რამ აბსოლუტურად მიუღებელია. ნებისმიერი ზედმეტი манипуляция ფოტოშოპში აჩენს ეჭვს ფოტოსა და ავტორის სანდოობაზე. ჩემთვის რედაქტირების პირველი ნაწილი ფოტოების გადარჩევაა და ეს პროცესი უკვე კამერაში იწყება. აშკარად უარგისი, აზროვნებრივად ან ტექნიკურად წუნიანი ფოტოებს პირდაპირ კამერაში ვშლი. ხშირად გადაღების პარალელურადაც. ეს ცოტა სახიფათო შეიძლება იყოს, რადგან სიჩქარეში შეიძლება ფასეული კადრი შემოგვეშალოს, მაგრამ დროს ვიგებთ. მოკლედ ან კამერის ვიზირში ვიყურები, ან კამერის ეკრანს დავყურებ. გადაღების შემდეგ ფოტოებს კომპიუტერში ვაკოპირებთ და ამ უბრალო манипуляციასაც კი ფოტოგრაფები სხვადასხვანაირად ატარებენ. მაგალითად, მე ვიყენებ პროგრამას, რომელიც თვითონ აკოპირებს ფოტოებს წინასწარ მითითებულ 1-2 პარალელურ ფოლდერში, უკეთებს მინაწერებს და ასუფთავებს მეხსიერების ბარათს. არასდროს ვიტოვებ ფოტოებს მეხსიერების ბარათზე, რომ კამერაში ყოველთვის თავისუფალი ადგილი მქონდეს და ძველი და ახალი კადრები ერთმანეთში არამერიოს. კარგია თუ ამ პროცედურისთვის წინასწარ განსაზღვრული ალგორითმი გექნებათ ფოტოების განთავსება თანმიმდევრობით და მომავალშიც ადვილად მოიძებნება. უსისტემო არქივებში ქექვა ხომ ძალიან დამღლელია. შემდეგი ეტაპი ისევ გადარჩევაა. თითო გადაღებიდან შეიძლება ასობით ფოტო მოვიტანო, თუმცა საბოლოოდ 10-20 ცალი მჭირდებოდეს. ამიტომ ამ ეტაპის ამოცენაა რაოდენობის შემცირება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ისევ ტექნიკურად დაწუნებული ფოტოები ამოვარდება, შემდეგ კომპოზიციურად არასწორი, თუმცა აქ ფოტოებს უკვე აღარ ვშლი, უბრალოდ სასრულებს მოვნიშნავ და შემდგომ ეკრანზე მხოლოდ მათ ვხედავ. უკვე ვიცი როგორი კადრები მჭირდება და ვცდილობ ამ მიზანთან მაქსიმალურად მიახლოებულიც დავიტოვო. აქედან უკვე აზრობრივი გადარჩევა იწყება. ზოგჯერ შეიძლება ფოტოგრაფიულად უფრო საინტერესო კადრი შეულთა მიღმა დარჩეს, რადგან აზრობრივად ვერ ჯდება საერთო კონცეფციაში. თითოეული ფოტო რაღაცას უნდა ამატებდეს საერთო ნაკრებს, შემოქონდეს რამე ახალი და არ იმეორებდეს უკვე ნაჩვენებს მანამდე. ბევრი ფოტოგრაფისთვის ყველაზე რთული სწორედ ეს მომენტია, საკუთარ ფოტოებზე უარის თქმა. რეპორტაჟიდან კადრის ამოგდება, ამიტომაც ხვდება ხოლმე 60-70 100 ფოტოიანი რეპორტაჟები მედიაში. მახსოვს ერთხელ თის მიტოვებულ სოფელზე ფოტორეპორტაჟს მათვალიერებდი და ალბათ 100-მდე ფოტო იყო. იქიდან პირველი 20 ასახავდა გზას თბილისიდან სოფლამდე. თვითონ სოფლის ფოტოები აღარ მინახავს. მოთმინება არ მეყო უბრალოდ. და დარწმუნებული ვარ, ცოტა ვინმე თუ გაიცნო ის სოფელი იმ ფოტოებით. არ დაინდოთ საკუთარი ფოტოები. არ მოგწონთ წაშალეთ. არ აღიგძრავთ ემოციებს წაშალეთ. ფოტო, რომელიც თქვენთვის უინტერესოა და холод იმიტომ აქვეყნებთ რომ უკვე გადაღებულია, ასევე უინტერესო იქნება მაყურებლისთვის. და მეტიც, მას აღარ მოუნდება შემდეგ ფოტოზე გადასვლა, რომელიც შეიძლება მართლაც მნიშვნელოვანი და გაცილებით საინტერესო იყოს. რა თქმა უნდა, ცოტა ფოტოს გამოქვეყნება არ ნიშნავს ცოტას გადაღებას. გადაიღეთ ბევრი, იმაზე გაცილებით მეტი, ვიდრე თქვენ რეპორტაჟს, ან თქვენ რედაქტორს, ან თქვენ Instagram Stories ჭირდება. რედაქტირების ეტაპი ხო სწორედ იმისთვისაა, რომ მათგან საუკეთესოები ამოარჩიოთ და ისინი შესთავაზოთ მაყურებელს. დაუხარისხებელი, ზერელად გადარჩეული და არეულად დაყრილი ფოტოების გამოქვეყნება დაახლოებით იგივეა, რომ ჰამბურგერი შეუკეთოთ და ოფიციანტმა მოგიტანოთ პური, კოტლეტი, დაუჭრელი პომიდორი და გითხრათ, აი ეს გვაქვს და ეხლა თქვენ თვითონ მიხედეთ. მე გადარჩევის ეტაპიდან როგორც წესი ფოტოების 10% მრჩება. შემდეგ იწყება ყველაზე საინტერესო. ფოტოშოპ. უნდა ვიხმაროთ ფოტოშოპი თუ არ უნდა ვიხმაროთ ფოტოშოპი? რა თქმა უნდა, პრაქტიკულად ყველა ფოტოგრაფი იყენებს ფოტოშოპს, ან მსგავს პროგრამას. თავის საგანი არის ის თუ რა დოზით. როგორც თქვით, ფოტოგრაფიის ზოგიერთი დარგი უკვე წარმოუდგენელია post-production-ის გარეშე. არსებობს უამრავი სასწავლო კურსი, ონლაინ ტუტორიალი ფოტოშოპის შესასწავლად. არსებობენ სპეციალური კომპანიები ან ფრილანსერები, რომელიც თქვენს მაგივრად უმაღლეს დონეზე დაამუშავებენ თქვენს ფოტოებს, იაფად თუ ძვირად. ბოლოს და ბოლოს არსებობენ დამკვეთები, რომლებსაც სურთ რომ ფოტოზე აღმოჩნდნენ უფრო ახალგაზრდა, უფრო გამხდარი, უფრო მაღალი და ასე შემდეგ. და კლიენტი ყოველთვის მართალია. პრობლემა იწყება, როდესაც ასეთი ფოტოს ავტორი ან ფლობელი ცდილობს მისით რეალობის ჩანაცვლებას.
თუმცა პოსტსიმართლის ეპოქაში ბევრისთვის შეიძლება ეს აღარც იყოს პრობლემა. მაგრამ ჩვენ საუბრობთ ფოტოჟურნალისტიკაზე. ჟურნალისტის ამოცანა კი მოვლენების ობიექტური ასახვაა. ფოტოშოპში კი, რაც მეტად ვამუშავებთ ფოტოს, მით მეტად ცვლით ობიექტურ რეალობას. თუ სად გადის ზღვარი, ამაზე დავა ალბათ ფოტოჟურნალისტიკის დაბადებიდან მიმდინარეობს. ფოტოები მუშავდებოდა ციფრულ ეპოქამდე და ახლაც. ერთიანი მკაცრი წესები კი ისევ არ არსებობს. სხვადასხვა მედია საშუალებები თვითონ ადგენენ წესებს თავიანთი ფოტოებისთვის. მაგალითად, ერთადერთი ყველაზე მკაცრი შეზღუდვების ქონია როიტერის სააგენტო, სადაც თითქმის მთლიანად არის აკრძალული ფოტოს დამუშავება. თუმცა სხვა მედია საშუალებები შედარებით უფრო ლოიალურები არიან ამ წესებში. ერთგვარ სტანდარტად შეიძლება მივიღოთ ფოტოჟურნალისტიკის ყველაზე პრესტიჟული კონკურსის WordPress ფოტოს წესები. ცალსახაა რომ დაუშვებელია ფოტოში რაიმეს ჩამატება ან რაიმეს ამოშლა. ფოტოს ფერების, ინტენსივობისა და ტონალობის რადიკალური ცვლილება. თუ ფოტო პრესისთვისაა განკუთვნილი, მე ფოტოშოპს მინიმალურად ვიყენებ. პირველი რასაც ვაკეთებ, ეს არის კადრირება, ანუ გამოსახულების აზრობრივად ზედმეტი ნაწილების კადრს გარეთ დატოვება. ტექნიკურად კადრირება არის ფოტოს გადაღების მომენტში კადრის შერჩევის გაგრძელება. მაშინაც ხომ ფოტოგრაფი წყვეს თუ რა მოხდება კადრში და რა არ მოხდება. მართალია ყოველთვის ვცდილობ რომ კადრირება გადაღების მომენტში შევძლო, მაგრამ მაინც არის ფოტოები, რომელსაც კორექტირება სჭირდება. აქ თავარია რაიმე მნიშვნელოვანი ნაწილი არ აღმოჩნდეს კადრს მიღმართ. ამის საფრთხე განსაკუთრებით იზრდება თუ კადრირებას სხვა ადამიანი, მაგალითად ფოტორედაქტორი აკეთებს და არა თვითონ ფოტოგრაფი. ამიტომ მათ შორის კომუნიკაცია მნიშვნელოვანია და კარგად აუხსენით ამ ადამიანს თუ რა და როგორ ხდებოდა ადგილზე. შემდეგი არის ექსპოზიციის და ფერების მინიმალური კორექცია და მინიმალური მართლაც ნიშნავს მინიმალურს. ანუ რომ შევაჯამოთ, ფოტოშოპში ვაკეთებ მხოლოდ იმას, რაც კამერაშივე გადაღების მომენტში შემეძლო გამეკითხებინა, მაგრამ სხვადასხვა მიზეზთა გამო არ გამომივიდა. ბევრი კოლეგა ფოტოგრაფს, ვინც არ მუშაობს მედია საშუალებებისთვის, შეიძლება გაუკვირდეს, მაგრამ სულ ესაა. ისევ და ისევ, ჩვენ საუბრობთ ფოტოჟურნალისტიკაზე, რომელიც მაქსიმალურად ობიექტურად უნდა გადმოსცემდეს მოვლენების არს. ზუსტად ასახავდეს რეალობას. ამისათვის კი მნიშვნელოვანია არა მარტო ის, თუ რამდენად ობიექტური იყო ფოტოგრაფი და სრულად ასახა განვითარებული მოვლენები გადაღების დროს, არამედ ისიც, თუ რამდენად შეინარჩუნა მან ეს ობიექტურობა უკვე რედაქტირების პროცესში. ამიტომ ვცდილობ, რომ ფოტოს გადაღებისას ის მაქსიმალურად სწორად იყოს ექსპანირებული და კადრირებული. იდეალურ შემთხვევაში მას საერთოდ აღარ უნდა სჭირდებოდეს დამუშავება და კამერიდანვე მზად უნდა იყოს გამოქვეყნებისათვის.